მოგესალმებით. Დღეს ისევ გთავაზობთ გადაცემას მარტივად რთულზე და ჩვენი სასაუბრო თემა იქნება, ესე იგი, სულიერი მდგომარეობა, რომელსაც შფოთვა ეწოდება. Რთული პერიოდი გაიარა კაცობრიობამ ნამდვილად ჩვენ ეპოქაში და ისედაც შფოთვარე იყო სამყარო, ასე ვთქვათ, და ბუნებრივია ამ პერიოდმა გარკვეული ასახვა პოვა თითოეულ ადამიანში. Ამიტომ ამ თემას როიტყვიან, ფიქრობ, სულიერი კუთხითაც და ფსიქოლოგის კუთხითაც რაღაცა ერთგვარი შეჯამება, განხილვა, მცირე დიაგნოსტიკა შეიძლება და რაღაცა ამ მიმართულებით თემის წარმართვა სწორად მიგვაჩნია და გვინდა რომ თქვენ დაიწყოთ და გახსნათ ეს თემა. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ნამდვილად დღევანდელ დღეს ფრიად გავრცელებული მდგომარეობა არის, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ გარემო ქმნის ამის ფონს და ჩვენ ადამიანები ჩვენი გარემოს, ჩვენი ფონის შემადგენელი ნაწილი ვართ და ბუნებრივია გარემოს ზეგავლენა ჩვენზე კონკრეტული ფორმებით ვლინდება და ამ შემთხვევაში შფოთვა არის ის კონდიცია, რომელიც ძალიან გახშირებულია განსაკუთრებით საერთაშორისო კვლევებზე დაყრდნობით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი პანდემიამ და პოსტპანდემიურმა ფონმა, რომელიც აი გლობალური კრიზისის სახელით არის ცნობილი და ჩვენ აი ამ პერიოდს გავდივართ აქ და ამჟამად, კიდევ უფრო გაართულა ადამიანის ისედაც რთული ვითარება, ვინაიდან ნამდვილად რაღაც 21 საუკუნე უკვე კოსმიური ეპოქაა, ყველაფერი ძალიან სწრაფად მიდის, ტექნიკური პროგრესია, თაობათა ცვლა და სისტემური ცვლა ასევე, რომელიც გამოკვლეულია ფსიქოლოგიაში, რომ გარკვეულ სერიოზულ ზეგავლენას ახდენს, განსაკუთრებით იმ თაობებზე, რომლებმაც აი ეს ტრანზიცია, რასაც ქვია, გადასვლა სისტემიდან სისტემაში ადვილად ვეღარ მოახერხეს, თავიანთი ვთქვათ ასაკობრივი თუ ესეთი ჩამოყალიბებული მტკიცე განწყობებიდან გამომდინარე და ჩვენი ქვეყანა პირდაპირ ვთქვათ, აი ამის ეპიცენტრშია. ძალიან ბევრი სტრესოგენული ფაქტორი გვაქვს ჩვენ, რომელიც ხელს უწყობს აი ამ ჩვენი მოსახლეობის შფოთვითი მდგომარეობის გართულებას. Და დაწყებული იქიდან, რომ აი ჩვენ უკვე 90-იანი წლებიდან ძალიან მძიმე ვითარებაში აღმოჩნდით პოსტსაბჭოთა პერიოდს გულისხმობ, როცა ერთი სისტემა დაინგრა და მეორეს შენების პროცესი დაიწყო, მაგრამ ის ფაქტიურად ძალიან ნელი ნაბიჯებით და აშენებამდე კიდევ ბევრი რომ არის, ამას ყველა ვხედავთ და აი ეს ვითარება, ჩვენი სამოქალაქო ომი, ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა, დღევანდელი რეალობა, რაშიაც მთელი სამყარო არის გარდა პოსტპანდემიურისა, ეს ომი, რომელიც გულგრილს ვერ ტოვებს ვერც ერთ ქვეყანას, აი ეს ფაქტორები, როგორც გარემო ფაქტორები, შემიძლია ვთქვა, არის ხელშემწყობი ადამიანის შფოთვითი მდგომარეობის გაუარესების, თორემ მეტნაკლებად ეს არის ადამიანის პირად ფსიქოლოგიურ ასპექტებზე ალბათ ვისაუბრებთ ჩვენ და ამაზე გავამახვილებთ ყურადღებას, მაგრამ გარემო და ფონი ზეგავლენას ახდენს და ჩვენ თითოეულ ადამიანს გვაქვს ასეთი გამოწვევა, რომ ჩვენ დავინახოთ, აღვიქვათ, ვიგრძნოთ რა ხდება აქ ამჟამად. ეს არის მხოლოდ ერთადერთი სინამდვილე, ხო, რომელიც ერთ დინებაში, რომ ორჯერ ვერ შევდივართ ერთ ნაკადში, როგორც ამას ჰერაკლიტე ამბობდა, და აი აქ და ამჟამად ყოფნა და სიფხიზლე, ცნობიერი სიფხიზლე ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ვარეგულიროთ, მაგრამ ამისთვის ადამიანებს მაინც კონკრეტული ცოდნაუნარების განვითარება, გამომუშავება ჭირდება. Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გადაცემა მოგრძალებულ წლებს შეიტანს ამ დამხმარების თვალსაზრისით. იმედი გვაქვს კი. აი მამაო, თუ შეიძლება იცით რა კუთხით ქავტონთი ამ თქვა ზუსტად, რომ აქ და ეხლა ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. მე ამ წუთას რა ამოცანა მაქვს, რა უნდა ვაკეთო და ქრისტიანობაში ხშირად მიუმართავთ ხოლმე, სასოებ ღმერთს, მაგრამ აი ზღვა არის მაგალითად ჩემ საკეთებელსა და ღვთისნებას შორის. აი პანდემიის დროს შევეჯახეთ ამ სირთულეებს, რომ ღმერთი არ დაუშვებს, რომ რაღაცა ესეთი, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ სამყარო კანონზომიერებაზე დგას, რომელი კანონზომიერებაც მოქმედებს, ჩვენ ვავადდებით
fizicul canon zomiere bebze. Amitom didim nișvaloba, albat ragața ce m-sa ketebels, lucua ikneba, isketili sakme ikneba, sakutar tauze zrunua, tu mokoaze zrunua ikneba, dam șemdgom și sa soeba uplisa. Ai amaze romții de excursii rogavă. Ce nu tismet olebidan, argat uicit rom, adamian, iar este asa zguruli, arseba, care șemuț erili arseba. Esegi adamian, samukmedo are, da sa zguruli, ragața sa zguariaks. Ragața sazguris migma, aux chemci pe bada unari adamias imokmedos, ragat dagegmos, ragat sazguris migma, ukercheba is are, sadat adamias agar cheleci pe bis, agar sheudzlie imokmedos. Zogje raie sazguari adamian shi irgueva, da is tawis sazrunavad moirgeps, imasat rasat rashits garkueva archeudzlia, an ramis shetzla archeudzlia. Ai ce am tăcut rom, care sam arosit, armoșo bili probleme, bieți cine va să chem tipoși, telm soplioși, tu ase şemdet, mukmedep să adamiaze. Adamia ni rasa câtep, adamia ni stilos rom, şeț falos care sam caro. Argat gaier cu o saiden am avut da ușat, nu magail tăt pandemia, rogor ganuitar da, ragat sa unda şeț falos sam caroș, magram vertulis. Ai amas ro vertulis, iți-os spotvas. Iți-aș spot, anum raval mzrunueloba, izrunav sima zerat misi ari araris. Dar raunda ga ketos adamian, adamian ma unda ga moimușaos sulieri imunitet. Shinagan imunitet, gare sam karostan mimartebaș. Aiam imunitet is ga moimușaoba, storet hdeba mașin, rodesat adamian is dilops, rogurt mama ochenoși ari sitko ebirom, ihos nebașen, vitarca cata și ne ese gretu kwe gana sa zeta. Esegi, Daut mos adgili hmerts rom, hutis neba gamoizios, ragat snairat, hutis neba rogoraris, miuhude samas, gaiazros adamian marom, hmerts aksta gegma gangebule, ba samkarostanda, adamian tan mimartebașida, uela pers adamiani ver muagwareps, veritu irteps. Amitom unda mohtes cristiani adamian schorebași, gazreba unda mohtes rom, ceni da gmertis urtiertoba, sam carosa de ceni urtiertoba, esari sinergiul. Erti a ragața șeni neba, ragața nairat, tuirtu aimi sa racen șegidlia, meoria dautmo, hutis gangebulebas, hutis nebas. Da covel driurobis, sori akma, realobis, realurat akma, ai esaris unari. Esaris zalien didi. Unari romelic adamian suh alibdeba soret magalitat eklesiuri cxovrebis gzaze. Chven vicit rom lotsvata sruli umravlesoba ki ara da qvela lotsva aris da atsmkhoshi mimarteba. Chven vevedrebit upalo shemitsqale. Arts shemitsqalebdi, arts momavalshi shemitsqale, radgan ghmertan shekhvedris adgili arts tsarsulshia, arts utsnob momavalshi. Ghmertan shekhvedris adgili aris ak da akhla Ați mucoși. Ai mama, bodișii rog, aveți o tine, ai echla, hoasei, le bag, ce-a chit, heba sau uit, kawake, totro. Adamien Sodesat ara, ca ai sustatis gamklaubi sunari, sustatis pasuhis gatsemi sunari, homar garbisis momovalșian, arheda, simat, o să nu ce anima zeu pro, modite, meti accenti kawake, tot echla, rato gaurbis Adamien, am ați mucoși. Ai magalitat, urceunia tu asroh, merti ar da ușeb samas, dar ragați nairat, zamali ar da lios, pirobita tu izahi, an ragați sam. Ari mukmedos iseti rats mas sheleba gadaarchens, kho da gaikces ragats momentshi, ai am realobas gaikces, rato garbis. Pirvel rikshi didi madloba minda vtkva imis gamo, rom aekhla ra sakitkhebzets mamao tken aktsente gaaketet, aris amusavali tsertili da es tanamedrove zalyan ასე თქვა ციღრმისეული და მნიშვნელოვანი ცვლილებების მომცემი ეს მიმართულება ფსიქოთერაპიაში გესტალტთერაპია ზუსტად აქ და ამჟამად პრინციპს ავითარებს პროცესში რომ ადამიანმა შეითვისოს ეს და თქვენ უნარზე გააკეთეთ მახვილი დასვით და სწორედ ეს უნარი თანდაყოლილი ცნება არის მას სჭირდება განვითარება და გავარჯიშება და მთელი რიგი გარემოებები ჩვენს აღზრდა განვითარების
არსებობის სფეროში, როგორ ვიზრდებით ჩვენი გარემო, ჩვენი ოჯახი, ჩვენი ასე ვთქვათ აღმზრდელები, რა განწყობების მატარებლები არიან, აი თქვენ თქვით, საიდან შეიძლება ეს მოდიოდეს, ხომ? გარკვეულად აი ამ არაცნობიერ განწყობებს აყალიბებენ, ხომ? ბავშვში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, განსაკუთრებით აი სკოლამდელი პერიოდი, რომელზედაც როგორც ფუნდამენტზე შემდგომ დაშენება ხდება იმ ნაგებობის, რომელსაც თანდათან ცნობიერების განვითარება, მოციფულობა, ზრდა ქვია პიროვნული. Da, ai ასეთი ვითარება არის, რომ ხშირ შემთხვევაში, ai თუ პრაქტიკას დავეყრდნობით და ჩემს ემპირიულ დაკვირვებებს, ადამიანები ai ამ ჭალებში მემკვიდრეობას იღებენ მაგალითად თავის ოჯახში ზე მეურვე დედისგან, ai რასაც შფოთვარე დედა ქვია. Ეხლა ნახეთ სად გავდივართ და რას აკითხებზე, რომ მენტალობაში ხშირად დედას მიაჩნია, რომ თუ ის კარგი დედა, ის უნდა მშფოთვარე იყოს. მშვიდი დედა არ არის კარგი, როგორ ეს იგი სულ ერთია მისთვის. Აი ასეთი სტერეოტიპული განწყობები სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში კვლავ არის, რაც კარგია, რომ თქვენ სასულიერო კუთხით ამას ხას უსვამთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის დეკლარირებული უმრავლესობა ქრისტიანია და ასე თავისთავად ამ რწმენასთან აიდენტიფიცირებს და მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა შეისმინონ ეს და გადახედონ ამ საკითხს, რომ შფოთვარება და მომავალზე წუხილი, რაც მას ზე არ არის. აბსოლუტურად არაქრისტიანულია თავისი არსით და ამას ფსიქოლოგია და ფსიქოთერაპია მეცნიერულად ამტკიცებს, რომ ადამიანს აქვს აი თქვენ ზუსტად ბძანეთ სიტყვა საზღვარი და ქართულ ენაში ნახეთ როგორ არის ნეგატიური კონოტაცია აქვს ზღვარგადასული. Ცუდი ასე ვთქვათ, რამ იგულისხმება აქ და აი ეს მდგომარეობა, სადაც ადამიანი ვერ ახერხებს იგრძნოს რა არის მის შესაძლებლობებში, კონკრეტულად მისი გასაკეთებელი. ეს პასუხისმგებლობაზე გავყავართ ამ საკითხს, იმიტომ რომ თავისუფალი ნება და არჩევანი, რასაც თქვენ აუცილებლად დღეს გაშლით ალბათ, იმიტომ რომ აი ეს პასუხისმგებლობის და საკუთარი საქმის საკეთებელი საკითხი თავისავად არის თავისუფალი ნების, ხო? აი ქრისტიანულად ადამიანს რომ აქვს ღვთის ხატება, ეს თავისუფალი ნება, აი ამ კონტექსტში განიხილება, რომ მე რომ თავისუფალი ვარ არჩევანში, უგულებელყო ჩემი საკეთებელი და დავჯდე და ვიდარდო იმაზე, რა იქნება, რაც საერთოდ ჩემ ხელ არ მეწიფება. ქრისტიანობაში გვაქვს ეს რაღაცა მოწოდებებიც ღმერთისგან, სწავლებაც, ის ხერხების თითქოს, როგორ უნდა ვიაზროვნოთ, როგორ უნდა მიუდგეთ ამა თუ იმ საკითხს კრიზისულს, რომ უნდა მივენდოთ ღმერთ ჩვენი საშრომი, ჩვენ თვითონ რაღაცა მცირედით ვაკეთოთ, როგორ შევძლებთ და სასოება გქონდეს და იმედი ღმერთზე. მაგრამ აი ალბათ ყველას აქვს ეს გავლილი, ეს პროცესი, რომ თავისებური ეს შფოთვითი პროცესი არ აქვს, მნიშვნელობაში სასულიერო პირი იყოს, მორწმუნე ადამიანი არის კაცი და ყველას თავისებურად შეხება ქონია მცირე თუ ნაკლები დოზით აი ამ შფოთვასთან და არის რაღაც ალბათ ზღვარი ამ შფოთვაშიც, ხო? რაღაც არის საწყის ეტაპზე არის ეს შფოთვა და შეიძლება ეს ისეთი იყოს, რომ რაღაცა დღის განმავლობაში მიდიოდეს, ანუ 2-3 დღის რაღაც პრობლემიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს კონდეს უფრო დიდი სიღრმე. აი როგორ შეიძლება, რომ ეს ჩვენ თუკი მოძღვრებმაც აი შევაფასოთ, აი რა არ არის საშიში და მარტივად მოგვარებადია, რა არის უფრო უკვე ღრმად გადაზრდილი და თავისებური რა სიმპტომებია, შეიძლება ესე ითქვას, რაში შეიძლება ჩვენ უფრო მეტი ყურადღება გვმართებს ჩვენი თავისადმი თუ მრევლისადმი. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მეც დავუმატებ კითხვას და მე სრულად. კი ბატონო. ჩვენ ახლა ღვთის ნებაზე ვამახვილებთ ყურადღებას, რომ ღმერთს აქ რაღაცა განგებულება, აქეთ შენ ხარ, შენი ნებით, ღმერთის ნებაა და აი როგორ უნდა მოხდეს ამის შეზავება, ერთმანეთთან შეთავსება. მაგრამ ჩვენ აი ეკლესიის მამებთან არის ასეთი რამ, რომ აი სიმშვიდის წყარო არის ერთი მხრივ ღვთის ნებაზე მინდობა, თუნდაც აი თქვენ როგორ წარმოაჩინეთ, მომავალზე გადაჭარბებული მზრუნველობა გვართმევს აწმყოს. და აწმყო ეხლა ამ წუთას, ამ წამს ჭირდება მე სიმშვიდე. და თუ მე აწყო გამოცლილი ვარ, სიმშვიდე არ მაქვს.
da, ეს იგი ჭარ ზედმეტად განვიცდი და ზრუნავ მომავალზე. Ერთი არის რომ მიენდო უფალს რაღაცა ღვთის ნება ეძებო, მაგრამ მეორეა არ გამოსცადო ღმერთი. Ანუ აი ამ საზღვარზე გავლა ფრთხილად რომ იცოდე შენი ადგილი, შენი ნება როგორ გამოავლინო, შენ როგორ იმოქმედო, შენი საკეთებელი როგორ გააკეთო რომ გაიარო ზღვარზე, არ გამოსცადო ღმერთი შენი, ანუ არ ისე არ მოხდეს რომ ღვთისნება არ გულისხმობს რომ შენი საკეთებელი ღმერთია გადააბარო ღმერთს და იჯდი ასე ხელმოცარული, იმიტომ რომ ესეც მეორე უფრო ძლიერი შფოთვის წყაროა შინაგანად. მისმის და ძალიან მნიშვნელოვან კიდევ ამბობ საკითხზე ამახვილებთ ყურადღებას, იმიტომ რომ რეალურად ეს ბეწვის ხიდი როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ეს ჩემი პროფესიული თვალსაზრისით ნამდვილად ბეწვის ხიდი არის და ასე გამოიყურება და ასეთი მარტივი სახით შეგვიძლია აღწეროთ რომ როგორ შეიძლება ადამიანმა იზრუნოს პრევენცია მოახდინოს, ანუ აირიდოს თავიდან ის რაც ახლა სერიოზული პრობლემის მომტანია. ადამიანმა მართლა ღმერთს გადააბაროს თავის საკეთებელი და გულზე ხელდაკრეფილი დაჯდეს, ეს რის მომტანია ალბათ ამაზე არღერს დროის დაკარგვა და მსჯელობა. ნახეთ რა შეიძლება გაკეთდეს. Ადამიანს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი ბუნებითი ასევე უნარი საკუთარ თავთან დიალოგის, რომელიც არის საოცარი ასე ვთქვათ რესურსის მქონე ცნობიერი, ანუ ადამიანის ფსიქიკის მახასიათებელი. ცხოველს არ შეუძლია საკუთარ თავთან დისტანცირება. ადამიანს შეუძლია იყოს ატმოში და თან თავის თავს აღიქვამდეს. და აი ლოცვებში რო გვაქვს ჩვენ გულის ხმა, გონების ხმა, რა არის ეს? ფსიქოლოგიური თვალსაზრისით არის ის, რომ რაციონალური ნაწილი მას შინაგანი აწვდის რაღაც შეიძლება იდეებს და მეორეს მხრივ კი ემოციური მისი ნაწილი, თქვათ, რაღაცა გრძნობების და ემოციების საწყისია და აგრძნობინებს, რაღაცას განაცდევინებს. ეხლა ეს ძალიან ფსიქოლოგიური სიღრმეებია, რომ პიროვნული სტრუქტურა ნაწილების მთლიანობაა, მაგრამ იმ ნაწილების ჯამზე ბევრად უფრო მეტი და თვითობრივად განსხვავებული მთელია. მაგრამ მე ისევ ამ ჭრილში წავიყვან ამაზე მსჯელობას, რომ ადამიანი საკუთარ თავს შინაგანი დიალოგის გზით ეკონტაქტება და აი როცა ჩვენ ვაბობ გავაანალიზე რაღაც, ეს ნიშნავს რომ საკუთარ თავთან ვიმსჯელე ამის შესახებ. ხშირად საკუთარ თავს უნდა კითხვები დაუსვათ და მოусმინოთ ის რას გპასუხობს, იმიტომ რომ აი ეს შინაგანი ხმა, ის შინაგანი სიბრძნის მატარებელია ხშირად, რომელიც ძალიან საინტერესო წვდომებს გვთავაზობს. და მაგალითად, როდესაც აი როგორ არ გავიარო იმ როგორ არ ავწთე იმ ბეწვის ხიდს, ხო? რა უნდა გავაკეთო? კითხო ჩემ თავს. რა შემწევს, რა უნარი შემწევს, რა შესაძლებლობა მაქვს მე ამ კონკრეტულ აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით? ანუ მიზნებსა და შესაძლებლობებს შორის მიმართების დამყარება. აი ნახეთ, მიზანი გამოიკვეთება ხოლმე იმ ადამიანისთვის, რომელიც აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ მან რაღაცა უნდა გააკეთოს და იქ მივიდეს, ხო, რაღაც პუნქტში. ეს კარგია თუ ასე ხდება, მაგრამ პრობლემა იქ არის, სადაც დაბნეულია ადამიანი და ვერ ხვდება ეს რა არის მასზე დამოკიდებული, რა არ არის. აი აქ არის ეს შფოთვა რომ მოიცავს. ის რესურსი აქვს, შეუძლია აგიბინდავს გონებას, სწორი აზროვნების. ჯერ კიდევ დიმიტრი უზნაძე ამბობდა რომ რაც უფრო ძლიერიაო ემოციური მდგომარეობა, მით უფრო იპყრობს ცნობიერების ველსო. ქართულ ენაში გვაქვს გამოთქმები: ცივი გონებით გადაწყვეტე, ცხელ გულზე ნუ იმოქმედებ. ეს ცივი და ცხელი ემოციის მახასიათებლებია და ამ გაგებით, აი შინაგანი რაღაც დამოხტული ემოციური მდგომარეობა არ არის ხოლმე გადაწყვეტილებებისთვის სახარბიელო კონდიცია. ჩვენ გვჭირდება რომ გავგრილდეთ ცოტა და თუ რაღაც დილემის, ანუ ძალიან რთული გადაწყვეტილების წინაშე ვდგავართ, არ ვიჩქაროთ ერთის ხნ, მაგრამ რაზედაც თქვენ ბრძანებთ, მამაო, ეს არის რომ მე განსაზღვრო ჩემ თავთან რა არის ჩემზე და რა არ არის ჩემზე, რა უბრალოდ და ჩემზე არ არის ის, რაც რისი არჩევანიც მე არ გამაჩნია. ნახეთ,
არჩევანის თავისუფლებაზე გადის პასუხისმგებლობა და თავისუფალი ნება. Ანუ რისი არჩევანიც ჩემზეა, მაშ იქ არის ჩემი პასუხისმგებლობა. Და რო არ დავტოვო, მამაო, თქვენი კითხვა დაუსრულებლად, ვიტყოდი რომ როდესაც აი არის კრიტიკული ვითარება, ხო, გამოწვევა ადამიანის ცხოვრებაში, ანუ ხდება ისეთი რამ. Sadat საჭიროა შინაგანი რესურსების მობილიზება, აი ქართულენაში ძალის ხმევა უნდა მოხდეს, ხო, შინაგან ძალთა. Აი ამ დროს ბუნებრივია შინაგანი ხელვა. Და აი თქვენ რო თქვით, სად არის ზღვარი, როგორ გავარჩიოთ, რომ იქ რაღაცა უკვე სპეციალისტის ჩარევაა საჭირო, უნდა მიაკითხოს ადამიანმა სპეციალისტ თუ ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი კონდიცია. Აი აქ თქვათ, რომ ჩვენ განვარჩევთ გესტალტ თერაპიაში ღელვარებას და შფოთვას. Ნახეთ, ღელვარება არის შინაგანი ენერგიის განცდა. Აი ეს ენერგია მოდის იმისთვის, რომ ჩადოქმედებაში შეიძლება, დიახ, ბუნებრივი მდგომარეობაა და მაგალითად, როდესაც მუსიკოსი გადის სცენაზე, ის განიცდის ღელვას, მაგრამ როგორც კი გადის, თუ ის არ არის ნევროტიზირებულ მდგომარეობაში, ის აი ამ ღელვას როგორც ენერგიას, ამ ნაწარმოების შესრულებაში გარდაქმნის, ხო, და ასეთი უამრავი მაგალითად სპიკერი გადის აუდიტორიის წინ, ღელავს ბუნებრივია, ეს ენერგია მოდის, მაგრამ ის გადის და თავის მსმენელთან კონტაქტში გარდაქმნის, ხარჯავს, აი ფსიქოანალიტიკური ტერმინია სუბლიმაცია, როდესაც ეს ენერგია სოციალურად სასარგებლო პროცესში იხარჯება, ხომ? Და ადამიანი სოციალური არსებაა. სხვა შორის კვლევები გვაჩვენებს, რომ შფოთვითი აშლილობების საუკეთესო წამალი არის, როცა ადამიანი მარტო თავს-თავზე კი არ ზრუნავს, დაიწყებს გულწრფელ მზრუნველობით აქტივობას. გონებაში კი არ ზრუნავს. Თავისი მოქმედებით ზრუნავს თავის გვერდზე მყოფზე და ეს ნამდვილად თერაპიული ეფექტის მომხდენია, ხა ეს გამოკვლეული საკითხია და აი თუ კი ადამიანი სულ ამ კონდიციაშია, წარმოიდგინეთ, რომ სულ შფოთავს, სულ ცუდად არის, ნახეთ თან რა ხდება ახლა ეს საინფორმაციო წყაროები, რომელიც აწყობილია სკანდალზე, იმიტომ რომ სკანდალი იყიდება, რაღაც ცუდი ამბები, რომელიც ხდება, ინტერესი იწვევს და ადამიანს მიიზიდავს კამერისკენ, ხო, ეს კომერციული თემატიკა არის თავისთავად, აი მედიისთვის კარგად გაყიდვალია. Ნახეთ, ის კი კარგად ყიდის და მისი ინტერესია, მაგრამ მე ჩემი პასუხისმგებლობა არის, რომ ჩემ ხარჯზე ვაყიდინო იმას ესა და მე გავხადო ჩემი თავი მსხვერპლად, იმიტომ რომ იმას უნდა რომ კარგად გაყიდოს, ხომ? ნახეთ, ადამიანების ხედან მათზე ხომ არ არის მაგალითად სომალის ბავშთა შიმშილის მდგომარეობა. თუ რამე შეგვიძლია შევკრიბოთ, გავაგზავნოთ დახმარება, მაგრამ ვიჯდე და ვიდარდო. ომი, ომი, ეხლა ომი რომ მიმდინარეობს, ყველა ომზე ლაპარაკობს, შფოთავს. კი ბატონო, ეს შფოთვარება უკვე დაავადებაც ზოგჯერ გადაიცემს. ამ დროს ნახეთ, თელრიკ ქალაქებში, მაგალითად ევროპაში, რაც ეხლა ომის შემდგომ პერიოდში ძალიან სასიხარულოდ ნახე, იცით, სოციალური აქტივობა არის. მოწყობილი აქვთ ქუჩაში ესეთი კარადები, სადაც უგროვებენ იქ უკვე დევნილ ომიდან თავის დახსნელ ადამიანებს და დებენ თავის ბევრი გააკეთა. გააკეთა და აკეთებს, ეხლაც იყო შეკრებაზა, მოდის ზამთარი, უგროვებენ ნივთებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, შფოთვა შეწყდება თუ ადამიანი გადაზრდის თავის შფოთვას კონკრეტულ ქმედებაში. მაგრამ ნახეთ, სად არის მახე. თუ არაფერი მასზე არ არის, სად გადაზარდოს. ეგ არის. მე მინდა მაინც კიდე ერთ სულიერი კუთხით გავამახვილო ყურადღება. აი პავლე მოციქულის სიტყვები: მარადის გიხაროდეთ, მოუკლებლად ლოცულობდეთ და ყველაფერზე მადლობდეთ. არ ვიცი, ჩემი აზრით ეს არის ზუსტად ის სიტყვები, რაც შეიძლება ეს როიტყვან. აი სამოქმედო გეგმა იყოს, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ვინაიდან შეუძლებელია გიხაროდეს თუ აქ და ეხლა არ ახარ და ლოცულობდე აქ და ეხლა თუ არ ახარ და ასე ვთქვათ წყალობას ითხოვდე უფლის მიმართ და მადლობდე ღმერთს, გამორიცხული არის თუ ეს ნამდვილი არ იქნება უბრალოდ. ამიტომ სამადლობელს ეკლესია ყოველთვის ამბობს, რომ სამადლობელს ეძებდე
და მადლობდე და ბევრი გაქვს სამადლობელი. Გათენებული დღე, ჯანმრთელობა, ოჯახი, შეიძლება უფრო და მეტი კარგი გვინდა და ჩვენ მუდმა დახვეწვისთვისკენ მივდივართ, თუმცა იქ სამოქმედო, აი, ხომ არ არის ჩვენი ამოცანა ზუსტად ის, რომ აი თქვენ რო ბძანეთ, საკეთებელი თუ არ მაქვს, რაში მიუმართო, აი საკეთებელი რომ მივანახოთ ადამიანებს, რაზე მადლობდნენ, რას ითხოვდნენ, რას აკეთებდნენ, როგორ მიუდგნენ. Мамао, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა აი მშვიდობიან ვითარებაში, როცა ჩვენ არ გვაქვს წუხილის ვთქვათ, ყოველ მომენტში ხომ არ არის მართლა გარემოში რაღაც, რაც მართლა ჩვენ მობილიზაციას და ძალისხმევას და კონცენტრირებას რო არიქა გადავრჩეთ, ამას ხო არ ქმნის მართლა ძალიან დიდია დროის თვალსაზრისით, რომ ჩვენ შეგვიძლია მშვიდად შევხედოთ რეალობას, ხო? მშვიდად ნიშნავს აი ჭრიტოთ რა ხდება ახლა ჩემს რეალობაში და თქვენ თქვით ის რაც ფსიქოლოგიაში და რაც უფრო დროგად ხდები, რომ ფსიქოლოგიაში მე სამეცნიერო კვლევები ადასტურებს იმას, რაც ქრისტიანობაში და საერთოდ თეოლოგიაში არის აი ასე მოწოდებული, რადგან თქვენ ახლა საუბრობთ, რომ იცით რა აღმოჩნდა, რომ ადამიანი, რომელიც გაფაციცებული ეძებს იმას, რისთვისაც შინაგანად შეიძლება იგრძნოს მადლიერება, ის ბედნიერებას უფრო ხშირად გრძნობს. აი ხო ესეთი ბანალური ჭეშმარიტებაა და ნამდვილად აი თქვენ თქვით, რომ აი სასულიერო პირებმა ხომ არ დაвихმაროთ ამ მიმართულებით. აი თუ ადამიანი თვითონ თქვენთან საუბარში, ისე როგორც ფსიქოთერაპევტთან დიალოგში, ფსიქოთერაპევტი ეხმარება იმას, რომ განსაზღვროს, აი რა შეიძლება თავის თუნდაც დუღჭერ ცხოვრებაში, ცირედი, მაგრამ მადლიერების და სასიხარულო მოძებნოს. აი ხშირად ესეთ მარტივ მაგალითს ვამბობთ, რომ ჩვენ რო იმ ქვეყანაში ვართ, სადაც მზე არის თუნდაც ზამთარში და აი დილას რო გაიღვიძებს ადამიანი და თქვათ დაინახავს მზიან ამინს, თუმცა ახლა შეიძლება ვინმე თქვას, რომ უამინდობაში რა ვქნაო, ძალიან ბევრი ჩივის, რომ უამინდობა დეპრესიას იწვევსო. ამაზე დამოკიდებული არ უნდა გახდე ერთი და მეორე არის გამონათქვამი, რომ არ არსებობს ცუდი ამინდი, ხო? ამინს ყველა თავის გამოვლინებაში, როგორც ბუნებას აქვს ძალიან მრავალი ფერი და ჩვენ შეგვიძლია, რომ თუნდაც ის რომან მოვძებნოთ იქ რაღაც რომანტიკა, თუნდაც წვიმაში და ნისლში, ხო? მაგრამ ეს უკვე ისეთი სიღრმის თემებია, სადაც ადამიანი განწყობილია უკვე და შემართულია, ნიშნავს იმისთვის, რომ ვეძებო, ყოველ წამს ვეძებო რაღაცა, ის რისთვისაც მადლიერების გძნობა შეიძლება ვიყოს. მამა გურამ, თქვენ რაც მოიყვანეთ ციტატა პავლე მოციქულიდან, ეგ არის რომ აი მადლობდე უფალს, მარადის გიხაროდენ, მადლიერი იყო და გიხაროდენ, ეს არ უკვე შედეგი რაღაცის. რაღაცა მოღვაწეობის შედეგად დგება აი ასეთი, ასე ვთქვათ, მადლისმიერი მდგომარეობა ადამიანში. და ჩვენ გვაქვს კონსტრუქცია სახარებაში და ქრისტიანობაში, როგორ უნდა მივახციოთ ამას? მაგალითად, ჩვენ ახლა ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ადამიანის ნება არსებობს, თვის ნება არსებობს, რაღაც ამოქმედოველი არსებობს ადამიანისთვის, რაღაცა ღმერთს უნდა დაუთმოს. მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ არა მარტო მოვლენებს უკავშირდება ადამიანის ფოთვარება სულში და გარესამყაროს, არამედ კონკრეტულ ადამიანებს. ადამიანებს უკავშირდება, ადამიანისგან შეიძლება აქ მახსოვრობა, რომ მიიღო ტრამვა, დაზიანდა ადამიანისაგან. ზოგადად გაუჩნდა შიში, ზოგადად ადამიანის, მაგრამ გაუჩნდა შიში კონკრეტული ადამიანის და გაურბის ამას. შფოთვარების წყარო მისთვის არის კონკრეტული ადამიანი, მოკლედ რომ ვთქვათ. და ნახეთ ღვთისმცნებები როგორ არის, ერთი არის სიყვარული ღვთისა, და შეიყვარო მოყვასი შენი. ანუ ჩვენ ქრისტიანული პრინციპები და სახარებისეული მცნებები გვაძლიერებს ორ მხარეში. ორი აი ამ გადაუჭრელი საკითხის მოგვარებაში. ერთი რომ მივიღო ღვთის ნება და ღმერთი ჩემს ცხოვრებაში, მეორე რომ ადამიანის ბოროტების თუნდაც თუ ადამიანის რაღაცა აი ამ შიშის მაგვარი ადამიანის მიღმა დავინახო ადამიანის კეთილშობილება. ანუ ვირწმუნო ადამიანის, ნდობა მოიპოვო ადამიანის. ეკლესია ამაშიც გვეხმარება, რომ ჩვენ შევძლოთ ადამიანებთან თანაცხოვრება, ადაპტაცია საზოგადოებაში, ადამიანის მიმღეობა მეტად გაიხსნას ჩვენში, რაც
არის გადადგმული ნაბიჯი შინაგანის სიმშვიდისკენ და მადლიერებისა და სიხარულისკენ. აბსოლუტურად გეთანხმებით, თუ კი ვთქვათ ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, აი დღეს არის ეს ძალიან გავრცელებული მძიმე ტერმინი და ცნება ბულინგი, ხო? ეს არის, როცა ადამიანები შეიძლება ფსიქოლოგიურად ძალადობენ ერთმეორეზე და რა ხდება ახლა აქ, რასაც თქვენ ამბობთ, ესეც კვლევებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ადამიანი ახერხებს იმ მეორე ადამიანის დადებითი თვისებების ვიტყვი ამას ძალიან უტრირებულად გამოჩხრეკას. Mașii roța is, sudatic ceva, ragat iset, kmedebeps, ahorcieleps, romelic, n-am dulat mtkivneul și ele, bai, os, gulis dasac, oeti, gulis matkina, riseset, marto fizicurit, kivili, hoara, riserat, čuen, čuen, kvat, și ele, bai, guangrevdes, ho. Amitom, ai rom, roța adameni, ezeps, meore adameni, dadebit, mis dadebit, gamovline, beps, dar n-am dulat, ai recidiviste, pși țaris, dadebit, da, tu mod. Ძებნი იმ ადამიანში მის კეთილ შობილებას, მის დადებით თვისებებს, საოცარი ცვლილებები ხდება ხოლმე. Მაგრამ აი აქ მინდა ხაზი გავსვა ისევ საზღვრების თემას. Ეგ არ ნიშნავს იყო ბრმა იმის მიმართ, რა აქვს მას, ვთქვათ, სუსტი მხარე. Რა არის რაც მას ვთქვათ აი ნეგატიური ქმედებების გამოვლინებებს რაც წარმოადგენს. Ესე იგი თუ ეს არ გაითვალისწინე და მას ვარდისფერი სათვალეებით მიუდექი, მაშინ ყოველ ნაბიჯზე მოხვდება. Სწორი შეფასების უნარი კონდეს. Სწორი ორივე მხრივ, აი მოდი ესე ვთქვათ, ორივე მხრივ დავინახო რა არის ამ ადამიანისთვის დამახასიათებელი და ვიცოდე. Ეგ არის რომ მზად ვიყო. Რომ მზად ვიყო, რომ ამას შეიძლება ასეთი რამე კიდევ გაიმეოროს, მაგრამ ეს ვიცი. Ეხლა ამას უნდა მოვერიდო მე, რომ არ გავაღვიო მასში ეს ამბები, ეს მისი ნეგატიური რაღაც გამოვლინებები და აბა მოდი კიდე რა აქვს ამ ადამიანს პოზიტიური. იქნება ამაზე გავაკეთო სწორება, ამაზე შევაქო. Ადამიანს ტკბილი სიტყვის თქმა ზოგჯერ ენანება და იცით რა არის, რომ როდესაც ჩვენ მადლობას დავინანებთ ან ადამიანის პოზიტივის ხაზგასმას და ამის გამოვლინებას, სიტყვა პირველად იყო სიტყვა, სიტყვიერად ამას დავიზარებთ, ფაქტიურად ჩვენ თავში ინტოქსიკაციას ვიწევთ. ეს შხამად გადაიქცევა თუ სიკეთე გეზარება და გენანება გამოხატო, ან გონია რომ ამას თუ იტყვი ვიღაცას თავში აუვარდება, ესეთი გამოთქმებიც მომისმენია, რომ ეგრო უთხრაო, საერთოდ თავზე გავაო და არ გავა. Უთხარი ადამიანს რაში არის კარგი, შეაქე, კეთილი სიტყვა უთხარი, ბოროცას ძლია კეთილმან და კიდე ხალხურ გამონათქვამში ყველაზე დიდი სიბრძნეა, რომ გველსახრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარი. Ოღონდ ყალბი სიტყვა არ უნდა იყოს ერთად. ხო. ჩვენ ზოგადად ხედვაზე და განწყობების ცვლილებაზე მივედი. Შევჯერდით იმაზე, რომ ხედვის და განწყობის ცვლილებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ რეალობაში, განსაცდელში, ამ კრიზისში და აი ესეთი რაღაცას ჩვენ ხანდახან ხვდებით ხოლმე ეკლესიურ ადამიანებში და არ მარტო ეკლესიურ ადამიანებში, რომ ღმერთს უყურებენ არა ის, როგორ მოწყალე მამას, როგორც რაღაცა სიყვარულის წყარო, პიროვნებას, რომელსაც უყვარვართ ჩვენ ან ჩვენს, არამედ როგორც მაინც და მაინც გამგებელს, დამჟელს და აი ეს ხედვა ერთი ორად ხო აპროვოცირებას ხო არ უკეთებს ამ შფოთვით განწყობებს, ხო? და ამის ჭეშმარიტებას ამის ძირი იმაში ხო არ არის, ეხა ცოტა დიდი თემაა ეს, რთული თემაა, რომ აი მშობლების განწყობა შვილებისადმი მე აისახება ღმერთი, რომ წარმოუდგინიათ ღმერთი ისეთი, როგორც მაგალითად აი წარსულში რისხანე ბაბუა. აქ ხო არ არის საჭირო ჩვენი მხრიდან, მოძღვრების მხრიდან, რომ ამის ზოგადად მთელი ეკლესია, მთელი სახარებისეული სწავლება ამაზე აქცენტირებული, რომ ღმერთი არის მოწყალე მამა. კი, რა თქმა უნდა, გამჯელობითი რეალობაც არის ამ ღმერთთან მიმართებაში, მაგრამ უფრო მეტად აი ეს სიყვარული როა და მოწყალება, ამაზე ხო არ უნდა გაუკეთოთ აქცენტი, რომ ცალსახად, ცალსახად. სამწუხაროდ ჩვენ გვაჩვენებს რეალობა, რომ მთელი თაობები გაიზარდნენ ასე მცდარი შეხედულებებით, ნუ არ იყო ეს გამოკვლეული ეს საკითხები მესმის პედაგოგიკას რაც შეეხება, რომ რაც უფრო მეტად გააკრიტიკებ, რაც მეტ შენიშნებს ეტყვი,
სიტყვი, რაც უფრო ხაზს გაუსვავ მის რაღაც შეცდომებსა და ნეგატივს, რაც უფრო მეტად დააშჯი, ის უფრო კარგი გამოვა. Განამშობელს რაიმე ცუდი ამოძრავებს ნორმალურ ადამიანს საერთოდ ფსიქიკურად ნორმატიული მდგომარეობის და განვითარების კონდეს, როგორ შეიძლება თავის პირუშოს მიმართ ცუდი ასე ვთქვა ძრახვები კონდეს, მაგრამ აი ცდარია არ ესმით და უნდა აი თქვენ თქვენი მხრიდან ჩვენ ფსიქოგანათლებას ვეძახით. Უნდა გაერკვნენ ადამიანები რომ სადამსჯელო ოპერაციებით ადამიანი არ გამოკეთდება. არ იკურნება და ამ გაგებით სულიერის დაპიროვნული განვითარება არ არის მოსალოდნელი, როდესაც სულ ნეგატივზე უკეთებს. Და რა თქმა უნდა, თუ ბავშვი ასეა გაზრდილი, რომ მithumetes ახლა შემთხვევითი არ არის, ხო, აი ღმერთს მამას, მამაო ჩვენო ამ ყველაზე მთავარ როცვაში, იმიტომ მამასთან ასოცირდება ეს ჩვენ ფსიქიკურ მოცემულობაში და თუ мама არის დესპოტი და ტირანი, ну, unda to arunda am baws, tu ki mas gmerdze ekmneba tsarmodgena, zustat am models gadaitans da mashin amas elodeba da zustat bzanebt mamao rom ხშირად, აი მე ჩემ თვითონ ჩემ მუშაობიდან ხშირად გაჟღერებულა ადამიანთაგან, რომ როცა მithkvams უთქვამს ადამიანს მორწმუნე ვარ და მიკითხავს, რომ აი როგორ არის, რომ თქვენ გჯერათ, რომ ღმერთი მოწყალეა, ღმერთი სიყვარულია, ის შენ მდობია და თუ კი ნანობ მithumetes, როგორ შეიძლება შვილი ნანობდეს და мама იმას მაინც ჯიდეს და რაღაც საშინელებებს უქადდეს, ხო? აი ამაზე რო აქცენტს მორწმუნესთან ვაკეთებ, იცით, ზოგჯერ უღიარებიათ ამას, რომ მე კი ვიცი, რომ ეგრეა, მაგრამ მაინც მეშინია. Და მისი შფოთვა, ეს არის მისი ვიღაცას უკავშირო. მისი არაცნობიერი განწყობა და აქ ფსიქოთერაპია აქ არის მოტანილი, იქ კი არ უნდა ჩახვიდე აი ფსიქოანალიზ რომ აქვს ეს რომ უნდა არქეოლოგიური გათხრა გააკეთო ან ბარს მოტანილი გაქვს პირდაპირ აწმყოში რა, ის რაც მას მოყვება იმ წარსულიდან როგორც პრობლემა და აი აქ არის შესაძლებელი განწყობა, როგორც თქვენ თქვით, გადაცემის შუაში ვახსენე თქვენ კითხვაზე, მადლობთ კიდევ ერთხელ ამ კითხვისთვის, რომ ღელვა არის ის, რომ გამომუშავდა ეს კორტიზოლი და უნდა ქმედებაში გადავიტანო, ჩავდო, ინვესტირება მოვახდინო და როცა არაფერი არ ხდება და ადამიანი ზის და ვაი რომ ის მოხდეს, უეს რომ ასე განვითარდეს, ეს რომ მე ასეთი უბედურების სახით დატრიალდეს, ზის და ამას ფიქრობს და წარმოსახვა მომენტალურად მუშაობს და ატყუებს ადამიანი თავის ტვინს, ატყუებს საკუთარ თავს. არ ვიცი მე რა იქნება. წინასწარ მეტყველება არის ფუჭი ცდელობა, ადამიანს არ შეუძლია მომავლის ხედვა და ეს მომავლის განჭრეთი. არა, მე არ ვიცი, ვინარ ეს ცრუწინას წარმეტყველები ჩვენ რეალობაში ბევრნი არიან, ტელევიზიით გამოდიან და პროგრამებს აძლევენ პირდაპირ ადამიანს. ამიტომ ავიღოთ ხელი ამ წინას წარმეტყველებებზე. ავიღოთ ხელი და მოდი ვეცადოთ რა ჩემზეა და ჩემი გასაკეთებელია ის დავსახო მომავალთან მაკავშირებს ერთი რამ მხოლოდ. ეხლა მომავლისთვის მე ახლა რას გადავწყვიტავ? შეიძლება ამ მომენტში ვერ გავაკეთო, ყველაფერი ამ წამში გასაკეთებელი არ არის. რას გადავწყვიტავ როგორ ჩემს გასაკეთებას? აი ეს არის ის ეგრეთ წოდებული პროსპექტული ხედვა, რასაც უზნაძე გადაწყვეტილის მიღების აქტის ამსახველ ტერმინად ხმარობს და მე უნდა გადავწყვიტო რას დავსახა ჩემს გასაკეთებელს და დანარჩენი მივანდო იმას, ვისიც მწამს. დიდი მადლობა. მე ერთ აი ეს მივედით იქამდე, რომ ადამიანს აუცილებლად სახარება გვებნევა, რომ მცირესაზე და სარწმუნო იყავი და მრავალსაზე და დაგადგინო შენ, თუმცა ის მცირე რომ დაანახო, ეს ალბათ უკვე ჩვენი მოვალეობა, რა როგორ შეიძლება რომ იმ მცირემდე მივიდეს, მცირე საკეთებლამდე. ჩვენ ხანდახან გვაქვს ხოლმე ბევრი სკეთება გვინდა, შენობების შენება და საკუთარი აბურს ვერ დავდებთ, ვერ გადავდებთ ხოლმე ბევრი არ გადავდებთ ბევრი მიზეზის გამო. ამიტომ რა ვიცი, მე პირადად ჩემ თავისთვისაც და რა ვიცი, ვინც მე ასე ვთქვათ მიჯერებს თუ მომყვება, მათ უნდა დავანახო ის მცირე, ვეცადო რომ დავანახო მისივე მცირე საკეთებელი, მოეხმარო, აღმოაჩინოს რომ მნიშვნელოვანია
ისმ მცირე საკეთებელი, რომელიც ღმერთ ყველას მიმართა აქვს უდიდესი მისია, თუმცა ეს დიდი მისიები იწყება მცირე მისიებით და ეს მცირე მისია არის ზუსტად ის მცირესაზე და საძმო და ერთმა მოგწეს ჩვენ ყველა შესაძლებლობა თქვენ პროფესიაში ჩვენ საქმიანობას ჩვენ ყველა ადამიანებს ემსახურებით ღვთისადიდებლად ამიტომ ჩვენი გადაცემის მიზანი სწორედ ეს არის რომ გამოვადგეთ ჩვენ ადამიანებს ჩვენ თავს და რაღაცა ის მცირე საკეთებელი მივცეთ რომელიც რომელზეც კმაყოფილი იქნება ადამიანი ბედნიერი იქნება ადამიანი და მცირესაზე და სარწმუნოს მრავალსაზე და დაადგენს ღმერთი დიდი მადლობა დიდი მადლობა